იტალიელმა სამართალდამცველებმა საბავშვო ბაღში დაგეგმილი ტერაქტი აღკვეთეს. გავრცელებული ინფორმაციით, ტერორისტის შესახებ ინფორმაცია იტალიელ სამართალდამცველებს FBI-მ მიაწოდა. ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად 24 წლის მამაკაცი დააკავეს, რომელიც იტალიის მოქალაქეა, თუმცა წარმოშობით ლატვიელია. გავრცელებული ინფორმაციით, ეჭვმიტანილს ხელნაკეთი ბომბი ჰქონდა დამზადებული. ასაფეთქებელი ნივთიერება მის სახლ-ჯომის ჩრდილოეთით ჩხრეკისას იპოვეს. როგორც ირკვევა, მამაკაცის სოციალურ ქსელებში არმალავდა თავის სიმპატიას საიფულო საიპოვისადმი, რომელიც 2017 წლის ოქტომბერში ნიუ-იორკში მანქანით ფეხით მოსიარულეებს დაეჯახა და 8 ადამიანი მოკლა.